ეთვის და უსაფრთხოების კონფერენციაში, რომელიც ბათუმში მიმდინარეობს, მონაწილეობს საქართველოს პრეზიდენტი, პრემიერი, პარლამენტის თავმჯდომარე და თავდაცვის მინისტრი, ასევე წარმომადგენლობითია მონაწილე ქვეყნების დელეგაციები. ბათუმში არიან სომხეთის, თურქეთის, ბულგარეთის, ლიეტუვას, ფინეთის თავდაცვის მინისტრები, სხვადასხვა ქვეყნის ელჩი, მათ შორის ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი, ასევე ამერიკელი კონგრესმენი და მაღალი რანგის პირები ჩრდილო ატლანტიკური საბჭოდანაც. დღევანდელი პანელი, სესიების პანელი შავი ზღვის რეგიონში უსაფრთხოების გარემო, საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის საკითხს და ჰიბრიდულ საფრთხებსაც ეხება. უკვე გაკეთდა არაერთი განცხადება, მათ შორის საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. ჩვენ სტუმარი უნდა მოვიხმოთ სტუდიაში, რომელიც აკვირდებოდა აღნიშნულ კონფერენციას და ყველაზე მნიშვნელოვან აქცენტებს ის თავად გვეტყვის, რა დაისვა. დავით ბრაგვაძე, საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელია ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად კონფერენციაზე ვისაუბრებთ. როგორც იქნა სტუდიაში, დავით? Skype chart-ის შემდეგ უკვე აქცენტი. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა მოწვევისთვის და მიხარია, რომ მოვახერხე აქამდე მოსვლა. მოკლედ რომ აი თავიდან სანამ დეტალებში შეკითხებოდით იმ განცხადებებს გადავიდოდეთ, რაც დღეს მოვისმინეთ. რა კონკრეტული განცხადება იყო ყველაზე მნიშვნელოვანი მესიჯი, რაც მოვისმინეთ დღეს აი ამ კონფერენციაზე, რა იყო? იმიტომ რომ საკმაოდ მაღალი რანგის შემადგენლობა არის, არა მხოლოდ ქართული, არამედ აი მეზობელი ქვეყნებიდანაც და ნატოდანაც არიან მნიშვნელოვანი სტუმრები. Ну, იდეაში თქვენს გააჟღერეს და რამდენად წარმომადგენლობითი ეს შეხვედრა თქვენი შეფასებითაც? კი ბატონო, პირველ რიგში ხო მინდა ხაზი გაუსვა ზოგადად ამ კონფერენციის მნიშვნელობას, რომელიც საქართველოს ერთ-ერთ სავიზიტო ბარათად იქცა უსაფრთხოების და თავდაცვის სფეროში. წლებია უკვე ეს კონფერენცია ტარდება სტაბილურად და ყოველთვის არის რაღაცა ისეთი მნიშვნელოვანი ბრენდი, რომლითაც საქართველოს იცნობენ ამ სფეროს ექსპერტები მთელ მსოფლიოს მასშტაბით, შეიძლება ითქვას. რაც შეეხება მის წარმომადგენლობითობას, ნუ სინანულით შეიძლება ვთქვათ და გულდაწყვეტით, რომ გასული წლებისგან განსხვავებით წარმომადგენლობა შედარებით ისეთია, ყოველთვის გაცილებით უფრო მაღალი რანგის სტუმრები ესწრებოდნენ. არც ეხლა არის ცოტა, მაგრამ ყოველთვის იყო ხოლმე გაცილებით უფრო ფართო წარმომადგენლობა ჩვენი პარტნიორი ქვეყნებიდან, ალიანსიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მათ შორის იყო ხოლმე ფართო წარმომადგენლობა ადგილობრივი საექსპერტო წრეების, პოლიტიკური ოპოზიციის, რაც ეს წელს ცოტა რაღაცა სხვა გზით წავიდნენ კონფერენციის ორგანიზატორები. თუმცა მიუხედავად ამისა, არ შეიძლება ჩვენ ამ ფორუმის მნიშვნელობა დავაგმინოთ. ის ფაქტი, რომ ფორუმს ქვეყნის პრეზიდენტი ხსნის, ის ფაქტი, რომ ასე სიტყვით პარლამენტის თავმჯდომარე, თავდაცვის მინისტრი, პრემიერ-მინისტრი გამოდიან, ცალსახად მიანიშნებს მის მაღალ დონეზე. რაც შეეხება ყველაზე მნიშვნელოვან გზავნილს, ალბათ შეიძლება გამოყოთ, რაც მოვისმინე მე იქიდან, ამერიკელი სენატორის გზავნილი კინზინგერის, რომელიც საქართველოს ხარდამჭერი აქტის ერთ-ერთი ინიციატორია შეერთებული შტატების კონგრესში. მან საკმაოდ ისეთი ხარდამჭერი გზავნილები გააჟღერა საქართველოს მიმართ, ის რომ ამერიკა აგრძელებს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის ხარდაჭერას, ის რომ ამერიკა რჩება საქართველოს ხარდამჭერად ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. ალბათ დღევანდელი დღის ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილები ჩვენ სწორედ ისგან მოვისმინეთ. დავით, ჩვენ თქვით, მაგრამ თუ ცხოვრ სტუმრებს გულისხმობთ ამ შემთხვევაში? ჩვენ ქართველ შემოგებაზეც გადმოვიდეთ, როგორც მარემ შესავალში თქვა, პრეზიდენტიც იყო, მინისტრებიც იყო წარმოდგენილი. მიუხედავად როდესაც უფრო დიდი ტრიბუნები შესაძლებობა ჰქონდა სალომეს უბრალოდ საქართველოს პრეზიდენტს, ვთქვათ, იქ აური განცხადებებიც გვახსოვს და გვახსოვს უკვე დღევანდელი განცხადებებით. აქ საკმაოდ მკაფიო და ისე თქვა, რომ ჩვენი უსაფრთხოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ნატოში გაწევრიანება და ასევე ისაუბრა ყოველდღიურ ოკუპაციაზე და საერთაშორისო საზოგადოებას სწორედ ეს პრობლემები გააცნო. ვთქვათ, ამ შემთხვევაში რა იყო ამ გზავნილის მთავარი მნიშვნელობა? სალომე ზურაბიშვილს ამით რისი თქმა სურდა? მხოლოდ იმის გაცნობიერება, რომ ეს საჭიროება არსებობს, ბუნებრივია ვთანხმდებით, რომ არაა საკმარისი, იმიტომ რომ ყოველდღიურად ჩვენ ოკუპაციის პროცესში ვარ და ეს ძალიან დიდი ტკივილია. აი ამ შემთხვევაში რა პოზიცია აქვს ჩვენ სახელმწიფოს ამ საკითხთან დაკავშირებით? ხო, ცხადია, რომ ყველა ტრიბუნა, რომელიც ექნება საქართველოს მაღალი პოლიტიკური თანამდებობის, უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირებს, უნდა იყოს გამოყენებული იმისთვის, რომ ჩვენი პრობლემები, ჩვენი გულის ტკივილი, გამოწვევები კაფეოთ დავანახოთ ჩვენს პარტნიორებს და თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენცია არის ერთ-ერთი ასეთი ადგილი, სადაც საქართველოს პრეზიდენტი ამ თემებზე უნდა საუბრობდეს.
შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ სოლიდური გამოსვლა ჰქონდა ამ ფორუმზე სალომე ზურაბიშვილს. აქცენტები სწორად იყო დასმული ოკუპაციის მიმართულებითაც, საქართველოს ნატოში ინტეგრაციის მიმართულებითაც, აი ეს ნატოსა და შეერთებული შტატების გემებთან დაკავშირებითაც კი ისაუბრა, რაც ასევე მნიშვნელოვანია, მით უმეტეს იმ ფონზე, როცა კონფერენცია ბათუმში ტარდება, სულ რამდენიმეჯერ ჩატარდა თბილისში, ძირითადად ბათუმში ტარდება ხოლმე. აიქნა გამომდინარე, მე მის გამოსვლა შევაფასებდი აბსოლუტურად დადებითად, აბსოლუტურად ადეკვატურად და შეიძლება ითქვას, რომ გაცილებით კარგი და სოლიდური გამოსვლა იყო, ვიდრე გაეროს ტრიბუნიდან ცოტა ხნის წინ, სადაც ცოტა გაუგებარი იყო ის თემები, რასაც ის შეეხო. ამ შემთხვევაში სწორი აქცენტებით და ახალი თავდაცვის მინისტრის გამოსვლას უნდა კითხო. დღეს რაღაც ირაკლი ღარიბაშვილი ისეთი გულუხვი და ენაწყლიანი იყო იმ ტერმინოლოგიებში, რომელიც გულს გვიხარებს ევროინტეგრაციის მხარდამჭერებს განსაკუთრებით. ესეთი რაღაცა თქვა ირაკლი ღარიბაშვილმა. ვაცნობიერებს ცვლილებებს მსოფლიო დინამიკაში. ესეთი რაღაცა თქვა. მოკლედ, მსოფლიო დინამიკაში და მით უფრო სამეზობლოში ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ცვლილებები ხდება. ვგულისხმობ თურქეთის ინტერვენციას ქურთებით დასახლებულ ტერიტორიებზე და ზოგადად რაღაც ამერიკის პოლიტიკას ამ თურქეთთან მიმართებაში და რეგიონთან მიმართებაში და ძალიან მნიშვნელოვანი არის მაშინ, როცა ჩვენი ქვეყანა რაღაცა ცდილობს ამ ქვეყნებთან, სწორედ ამ ქვეყნებთან შეინარჩუნოს კარგი პარტნიორული ურთიერთობა. აი ეს გაცნობიერება როგორ გავიგოთ, საკმარისია თუ არა გაცნობიერება, როგორი უნდა იყოს ჩვენი პოზიცია ზოგადად? კი ბატონო, რა შეეხება თავდაცვის მინისტრის გამოსვლას, შეიძლება ითქვას, რომ ესეთი ძალიან კარგი გამოსვლა იყო, აბსოლუტურად სწორი აქცენტებით. შეიძლება გარკვეული კატეგორიისთვის ცოტა დამაბნეველიც იყო ის რაღაც ბევრი ტერმინები და რთული წინადადებები, რომელიც მან გამოიყენა, მაგრამ საერთო ჯამში გზავნილები იყო აბსოლუტურად სწორი და კარგია, რომ ასეთი გზავნილები წარსდგა თავდაცვის მინისტრი. რაც შეეხება იმ ციტატას, რომელიც თქვენ წაიკითხეთ, მე არ შემიძლია ზუსტად გითხრათ, რას გულისხმობდა, მაგრამ შემიძლია ვივარაუდო, რომ ის გულისხმობდა იმ ცვალებად უსაფრთხოების გარემოს, რომელიც არის ჩვენ გარშემო. ან უარყოფითი მიმართულებით ცვალებად შეიძლება ხაზგასმით ვთქვათ, იმიტომ რომ რაღაც დადებითი დინამიკა ამ უსაფრთხოების გარემოს გაუმჯობესების გლობალურად სამწუხაროდ ჯერჯერობით არ შეინიშნება და ძალიან კარგი საჯარო სამსახურში, მათ შორის თავდაცვის სამინისტროში და სხვა უწყებებში ძალიან ბევრი პროფესიონალი საჯარო მოხელეა, ძალიან კარგი ანალიტიკოსები ყავთ, რომლებიც მუდმივად აფასებენ იმ რისკებს და იმ გამოწვევებს, იმ ცვლილებებს, რომელიც ხდება გლობალური უსაფრთხოების კუთხით. და კარგია, ხშირ შემთხვევაში პრობლემა არის ხოლმე ის, რომ პოლიტიკური ხელმძღვანელობა არ უსმენს საჯარო მოხელეებს, არ კითხულობს მათ ანალიზს, თუ ამ შემთხვევაში თავდაცვის მინისტრი არის ის ადამიანი, რომელიც საკუთარ თანამშრომლებს უსმენს და ამ ყველაფერს კითხულობს და ეცნობა და პროცესებს უყურებს დინამიკაში. ამას მხოლოდ და მხოლოდ შეგვიძლია მივესალმოთ. რაც შეეხება იმ თურქეთთან და სირიასთან და ამ კუთხით განვითარებულ მოვლენებს, კი ეს რეგიონის მასშტაბით ალბათ ერთ-ერთი უმთავრესი გამოწვევა იმ ფონზე, როცა ჩვენი ერთ-ერთი მთავარი სავაჭრო პარტნიორია ჩართული პროცესში, ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორია. სწორედ აი ერდოღანის და გახრიას შეხვედრის საკითხები ცოტა მოგვიგებს, გვინდა რომ კითხოთ უბრალოდ ჯერ კონფერენციის ამბებზე ვისაუბროთ, აი მეხუთე მუხლის ამ სწორედ სპეციალურ დათქმის საკითხებს აუცილებლად უნდა კითხოთ. ამ შემთხვევაში ვთქვათ, ნატოს სხვა პარტნიორების დამოკიდებულება ამ საკითხთან მიმართებაში შეგვიძლია და ეს მეხუთე მუხლი და ის დათქმაც რომ გავმარტოთ უფრო ცლად და როგორი პოზიციები შეხედება ამ შემთხვევაში? კი ბატონო, თქვენ ალბათ გულისხმობთ თბილისის კონფერენციაზე გაკეთებულ განცხადებას, რომელიც ნატოს ყოფილ გენერალურ დივანს ეკუთვნის, რომელიც ჩემი აზრით იყო ერთ-ერთი ყველაზე რეალისტური ფორმულა, რაც შეიძლება ამ მოცემულობაში საქართველოს შესთავაზონ და რომელიც საქართველომ ჩემი აზრით უნდა მიიღოს. აბსოლუტურად არ არის აქ არანაირი რისკი იმისა. ცხადია, ბევრი ეცდება, რომ ეს წარმოაჩინოს როგორც საქართველოს ხრიდან ტერიტორიულ მთლიანობაზე უარის თქმა, აფხაზეთზე უარის თქმა, ცხინვალის რეგიონზე უარის თქმა. მოსახლეობის დიდმა ნაწილმა გაიგო სწორედ ესე და არ გაიგო იმიტომ, რომ ასე გაიგო. უბრალოდ სხვა რუსული პროპაგანდის მანქანა კარგად მუშაობს. ასე გაიგო. ძალიან კონკრეტული ახსნა ერთი, რომ ის სავის გვახსოვს საბოტაჟის მცდელობა, რაც ჰქონდათ ჩემი აზრით ღიად პრორუსული საპარლამენტო
ფრაქციის წარმომადგენლებს იმ კონფერენციაზე სხვა და მეორე მხრივ ის დაბნეულობა გარკვეულწილად, რომელიც ხელისუფლების და მართველი გუნდის წარმომადგენლებაც გამოავლინეს პირველი კომენტარების დროს, რომ ჩვენ აუცილებლად აფხაზეთით და ისე შევალთ და მის გარეშე არა, მე მგონი სწორად ვერ გაიგეს თავპირველ ეტაპზე რა მოხდა და ამ განცხადებებს საკუთარი როლი ითამაშა იმაში, რომ მოსახლეობის გარკვეულმა ნაწილმა ის მესეჯი სწორად ვერ გაიგო. სინამდვილეში ამის პრეცედენტი არსებობს ნატოს ისტორიაში, ის რომ აღმოსავლეთ გერმანიის გარეშე გახდა, აღმოსავლეთ გერმანიის გარეშე გახდა თან და არა მასთან ერთად დასავლეთ გერმანია ნატოს წევრი, მაგრამ შემდგომში ამას არ შეუშლია ხელი გერმანიისთვის, რომ გაერთიანებულიყო. თუმცა ამ შემთხვევაში რასმუსენის განცხადება გულისხმობდა იმას, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი საერთაშორისო და აღიარებულ ფარგლებში, უბრალოდ წესდების მეხუთე მუხლი, რომელიც გულისხმობს კოლექტიურ უსაფრთხოებას, მარტივად რო ვთქვა, თავდასხმა ერთზე ნიშნავს თავდასხმას ყველაზე, ეს არ გავრცელდება დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მანამ სანამ არ აღდგება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა. იმიტომ რომ ამას მივიღებთ მოცემულობას, რომ იქ უკვე დგანან რუსული შეიარაღებული ძალები და იქ უკვე ხორციელდება თავდასხმა საქართველოზე ყოველდღიურ რეჟიმში, ხო? ასეთი პრაქტიკა სხვაც არის დიდ ბრიტანეთს მაგალითად, რომელიც ნატოს დამფუძნებელი წევრია, ფოლკლენდის კუნძულებზე მეხუთე მუხლის მოქმედება არ ვრცელდება, არ ვრცელდება ჰავაის შტატზე მეხუთე მუხლის მოქმედება, რაც არ უნდა პარადოქსულად მოეჩვენოს ვინმეს. აქედან გამომდინარე, რაფერი ახალი ამაში არ არის. სხვა გაერთიანებების შემთხვევაშიც გვაქვს კვიპროსის მაგალითი, რომელზეც ასევე ისაუბრა რასმუსენმა რამდენიმე თვის წინ. ევროკავშირში კვიპროსი მიიღეს როგორც ერთიანი სახელმწიფო, მაგრამ ის სარგებელ ბენეფიტები, რაც აქვს ევროკავშირიდან კვიპროსს, არ ვრცელდება მის ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ეგრეთ წოდებულ ჩრდილოეთ კვიპროსზე. ამაზე საუბრობდნენ ადრე საექსპერტო წრეები, იყო ცნობილი განცხადება American Heritage Foundation-ის კვლევარის Luke Coffey-ის, რომელმაც რასმუსენამდე გააჟღერა ეს იდეა. ასე რომ მე ვთვლი, რომ ეს ამ მოცემულობაში არის საკმაოდ კარგი, რაციონალური იდეა. სხვა კარგი იდეებიც გააჟღერა, თუმცა იმასაც ზუსტად ისეთივე წინააღმდეგობა მოყვა საზოგადოების ნაწილში, როგორც მაგა. ხო, ეს არ უნდა გაგვიკვირდეს, იმიტომ რომ არიან ჩვენ მეგობრები და არიან მოწინააღმდეგები, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე მის გარეთ. და რაბერკეტი დარჩა, რომ რაღაც ეს რასმუსენის ეს იდეა რაღაცნაირად დაიძრას და რაღაცა ქმედებისკენ წავიდეთ. უკვე რა ჭირდება ამას? რაღაც ჭირდება პოლიტიკური ნება, ვისინება ჭირდება, ეგეც რო გავიგოთ. ძალიან რთულია ყოველთვის რაღაცა რეცეპტების დადება, რა არის ხოლმე შესაძლო რეცეპტებზე შეიძლება. შესაძლო რეცეპტებზე შეიძლება რა თქმა უნდა საუბარი. მე მკითხეთ მჯერა იმისი, რომ მთავარი როლი ამ ყველაფერში გვაქვს ჩვენ თვითონ. ანუ თუ საქართველოს სახელმწიფო არ გადადგავს კონკრეტულ ნაბიჯებს, თუ თავად არ იქნება ის ინიციატორი, იმის იმ გზების ძიების ინიციატორი, რომელთან ჩვენ შევძლებთ ამ თითქოს ერთი შეხედვით გამოვა მდგომარეობაში ალიანსის წევრობას, რომელიც ნუ გაიყინა 2008 წლის აგვისტოს ომის მერე, ქონდა საკმაოდ წარმატებული სამიტები, მაგალითად უელსის სამიტი, რომელზეც არსებითი პაკეტი მივიღეთ და ასე შემდეგ, მაგრამ წევრობის საკითხი არის შეიძლება ითქვას, რომ შეჩერებული. მიუხედავად ამისა, ნატოს მხრიდან სულისმის განცხადებები, რომ ჩვენთვის მათი კარი ღიაა და ერლოდებიან იმ მომენტს, როცა უბრალოდ ჩვენ უნდა შევიდეთ იქ, ეს მომენტი ძალიან დიდი ხანი შეიძლება არ დადგეს. მე მჯერა იმის, რომ ნატოს წევრობა გაცილებით რეალურია, ვიდრე ანუ უფრო ახლო პერსპექტივაა, ვიდრე ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა იმ ყველაფრიდან გამომდინარე, რასაც ჩვენ ვხედავთ. ამიტომ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ გავხდეთ ნატოს წევრები. ეს ძალიან კარგად აისახება ყველაფერზე, არა მარტო უსაფრთხოებაზე, პირველ ბლოკში ეკონომიკაზე საუბრობდით და ასეთ მოწყვლად უსაფრთხოების გარემოში წარმატებული ეკონომიკის აშენებაც შეუძლებელია, იმიტომ რომ იმდენი რისკი არსებობს პოტენციური ინვესტორებისთვის, რომ ბევრი მათგანი ამის გამო თავს იკავებს. ამიტომ ყველაფერი უნდა გავიგოთ, ჩვენ უნდა ვიყოთ ინიციატორები. ლონდონის სამიტი არის წინ, საიუბილეო სამიტი, ნატოს 70 წლისთავი აღინიშნება და მე მგონია, რომ ამ სამიტზე ჩვენ უნდა წავიდეთ კონკრეტული გზავნილებით, კონკრეტული იდეებით. შეიძლება არ გამოვიდეს რაღაც, მაგრამ ყველა გზა უნდა სადოთ რო შეიძლება ვარშავის სამიტზე გვეგონა, რომ უკვე მიგვიღებდნენ, მაგრამ იმის ვერ ეკითხა. დავით, ჩვენ მოგეთ ეს კონფერენცია, ეს შეხვედრაც ასე თუ შემი მოვიხილე, თუმცა ერთ-ერთი საკითხი, რომელიც თურქეთის ინტერვენცია შეეხებოდა სწორედ
ქურთებთან დაკავშირებით. აი ამ კუთხით ჩვენ ვსაუბრობთ ყოველთვის, რომ რა ხედვა აქვს საქართველოსთან მიმართებით საერთაშორისო საზოგადოებას, სხვადასხვა ქვეყნებს, გაერთიანების წევრებს. თუმცა ამ შემთხვევაში ბუნებრივია თურქეთი მნიშვნელოვანი უპირობო სავაჭრო პარტნიორია საქართველოსი, თუმცა ესეთი ვითარება ხდება თურქეთში. ჩვენი პარტნიორია ასევე ამერიკის შეერთებული შტატები, რომელმაც კაფე პოზიცია დააფიქსირა თურქეთთან მიმართებაში, გვახსოვს ტრამპის განცხადებები, წერილი ასეს შემდეგ. გახარეც იყო ჩასული, შეხვდა ერდოღანს. აი ამ შემთხვევაში საქართველოს პოზიცია, დამოკიდებულება რა უნდა იყოს თურქეთში მიმდინარეობებთან დაკავშირებით? აი როგორ უნდა უპასუხოს ამ მოვლენებს? ბუნებრივია რა მიდგომები უნდა ქონდეს იმისთვის, რომ ამ შემთხვევაში არც თურქეთთან ინტერესი არ დაზარალდეს და ასევე შტატებთანაც იყოს თუ რაღაცა ვთქვა, ხო? მე მგონია, რომ ამ შემთხვევაში ის პოლიტიკა, თუ შეიძლება ამას პოლიტიკა ეწოდოს, რაც არჩეული აქვს საქართველოს ხელისუფლებას, რომელიც გულისხმობს იმას, რომ მაინც და მაინც აქტიურები არ ვართ ჩვენ ამ საკითხის შეფასებაში, შეიძლება ჩავთვალოთ, რომ რაციონალურია, იმიტომ რომ თურქეთი ჩვენი უახლოესი მეზობელია, გვესაზღვრება უშუალოდ და ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორია, არა მხოლოდ ეკონომიკური, სხვა სფეროებშიც. და აქედან გამომდინარე, თურქეთი მიუხედავად იმისა, რომ სხვა პროცესები მიდის და მაინც და მაინც დემოკრატიული განვითარების გზას არ ადგას ბოლო წლების განმავლობაში, ეს თურქეთის შიდა საქმეა და ჩვენ ნაკლები გავლენა გვაქვს სხვა პროცესებზე, ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ თურქეთთან არ გაგვიფუჭდეს ურთიერთობა რაღაც მესამე საკითხების გამო. არც ის მგონია, რომ თურქეთის ცუდად ყოფნა ჩვენთვისაც, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი პრობლემა იქნება, იმიტომ რომ თუ თურქეთს დაუწესებენ ძლიერ სანქციებს, ეს პირდაპირ აისახება ცხადია ჩვენს ეკონომიკაზე, ჩვენს უსაფრთხოებაზეც. ცუდია, როცა ჩვენი ერთ-ერთი უახლოესი სავაჭრო პარტნიორი და მთავარი სტრატეგიული პარტნიორი ვერ თანხმდებიან რაღაც საკითხებზე რეგიონში, მაგრამ მე ვერ ვხედავ რეალურ შესაძლებლობას ამ ეტაპზე, რომელიც საქართველოს გააჩნია, როგორ შეიძლება ჩვენ ამ პროცესებში რაღაცა როლი ვითამაშოთ. რაღაც ცდელობები ქონდა, რაღაც ჰუმანიტარული რაღაც ინიციატივებიც იყო, ზოგადად გვაქვს ხომ დავშოთ სხვა რეგიონში, მაგრამ სირიის შემთხვევაში ჩვენ ალბათ ხელფეხი გვაქვს შეკრული და არ ვიცი თუ რაღაცა. აკ როლის, დავით, როლის თამაშზე უნდა ვიფიქროთ, უფრო თუ ვიფიქროთ იმაზე, რომ არ გავანაწყენოთ მხარები, რომელთანაც ძალიან ჭირდება. მე მგონი ის დამოკიდებულება, რაც საქართველოს ხელისუფლებას ამ ეტაპზე აქვს ამ საკითხის მიმართ, ცხადია ამაზე საუბარი იქნებოდა ალბათ ანკარაში პრემიერის ვიზიტის დროსაც. ის დამოკიდებულება, რაც ჩვენ გვაქვს, ჩემი აზრით მეტნაკლებად მისაღებია, როგორც თურქეთისთვის, ისე ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. არავინ არ ითხოვს ახლა ჩვენგან რაღაც განსაკუთრებულ ინიციატივებს სირიასთან დაკავშირებით. აუცილებლად რაღაც აი გახარია ერდოღანის შეხვედრაზე, აქვე გაჟღერდა, რომ საქართველოს თურქეთის სტრატეგიული პარტნიორობის ხდომა ჩატარდება, რომელიც შედგება ანკარაში, ხო? თან ერდოღანის განცხადებაში ეს მკაფიოდ იყო ხაზგასმული, ეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი. მოკლედ, ძალიან აქტიურ ფაზაში შედის ეს პროცესი. რას უნდა ნიშნავდეს? აი როგორ ხსნით ამას? ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად, რომ ხო, თურქეთის როლს რაც შეეხება, თურქეთი ყოველთვის იყო ის ქვეყანა, რომელიც ერთი მხრივ ხელს უწყობდა საქართველოს თავდაცვისთვის გაზრდას, მეორე მხრივ ყოველთვის უჭერდა მხარს საქართველოს ნატოში გაწევრიანებას. და იმ დროს, როცა სხვა ქვეყნები თავს იკავებდნენ ღიად მხარდამჭერი განცხადების გაკეთებისგან, ჩვენ გვახსენდება ხა არაერთი განცხადება თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მხრიდან, რომ ისინი ღიად უჭერენ მხარს საქართველოს ნატოში გაწევრიანებას თითქმის ყველა სამიტის წინ. ამ მხრივ თურქეთი არის ჩვენი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მეგობარი და პარტნიორი. რაც შეეხება სტრატეგიული პარტნიორობის საბჭოს სხდომას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფორმატია, რომელიც ალბათ უფრო უნდა გააქტიურდეს და კარგია, რომ თურქეთის პრეზიდენტი გამოვიდა ამ ინიციატივით, რომ უახლოეს მომავალში ანკარაში ჩატარდეს. კარგია, რომ ერდოღანმა გააკეთა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ხარდამჭერი განცხადები, იმიტომ რომ ჩვენ ხა ხედავთ რუსეთის და თურქეთის ურთიერთობებით საკმაოდ ცვალებადია, ხან დაახლოების პროცესია, ხან რაღაცა დაპირისპირება ხდება. ეს სირიაში რუსეთის შესვლის დღიდან კი ეს პრობლემა არის, ეს ედგას, რომ ხან ახლოს და ძალიან ახლოვდებიან, ხან შორდება მათი პოზიციები ერთმანეთს, მაგრამ თურქეთს და რუსეთს აქვს საერთო ინტერესები, რომელიც რაც არ უნდა მოხდეს სირიაში, ალბათ ამ ინტერესების რეალიზებას ისინი ეცდებიან და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ არ შევეწიროთ მათ საერთო ინტერესებს და თურქეთს ყოველთვის კონდეს ღიად
კაფიოთ დაფიქსირებული პოზიცია საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით. იმ ფონზეც რო ხშირია, როცა ხედავთ ამ თურქი ბიზნესმენების აქტივობებს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ასე შემდეგ, ხშირად ეს ჩვენ საზოგადოებაში ისედაც არსებულ ანტითურქულ განწყობებს ზრდის ხოლმე და ამიტომ ცხადი ეს მესიჯები კარგია რომ გაჟღერთ. დავით, ჩვენ ცოტა რო გვაქვს დარჩენილი შემდეგი ჩვენი ჰეშტეგი სწორედ არის ამერიკის ხმის სიუჟეტი, რომელიც ეხება რუსეთში მიმდინარე მოვლენებს, თქვა პუტინის რეიტინგთან დაკავშირებით. ჩვენ მოკლედ დღეს თქვენთან საუბრისას არაერთი ფაქტორი მოვიხილეთ, თქვათ მეზობელი თურქეთი, ამერიკის შეერთებული შტატები. საინტერესოა რუსეთზეც ერთი ორი სიტყვით თქვათ, ბოლო შეხვედრა, რომელიც ასევე საზოგადო მაღალი საზოგადოებრივი ინტერესით სარგებლობდა, ეს იყო ზაალკალიანის შეხვედრა ლავროვთან და სწორედ ამ განცხადებებს, ამ ყველაფერს ძალიანაც განცხადებები მოყვა, ერთი მხრივ ლავროვის პოზიცია, რომ თითქოს ისეთი განცხადებები გააკეთა ჩვენმა მინისტრმა, ამდენი საუბარიც კი არ ყოფილა, მოკლედ მასთან დაკავშირებით თქვენ ეს და ჩვენი სამინისტროს, საგარეო საქმეთა სამინისტროს პოზიცია და რუსეთთან რაღაც ტიპის საუბრების და ისე ვთქვათ პოლიტიკური არენების გამოყენებასთან დაკავშირებით, რას ფიქრობთ, რა მიმართულებით უნდა მოქმედებს და რამდენად სწორია ეს პოზიცია, რაც დღეს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს აქვს? იყო შეთანხმებული, იყო არ იყო შეთანხმებული, რა პოზიცია უნდა კონდეს ჩვენს წარმომადგენელ ორგანოს? ცოტა გვაქვს ვეცდები, რომ რაც შეიძლება მოკლედ შევაფასო ეს ამბავი, მით უმეტეს თქვენ გაცემაში მქონდა ამასთან დაკავშირებით ჩართვა. მაშინაც აღნიშნე და ახლაც აღნიშნავ, საქართველოში მე მგონი ყველაზე რადიკალურად განწყობილი ანტირუსული ძალებიც კი არ ამბობენ, რომ ჩვენ რუსეთთან არანაირი დიალოგი არ უნდა გქონდეს. მათ შორის ზალკალიანსა და ლავროვის შეხვედრის მერე ჩვენ ისეთი განცხადებებს მოვისმინეთ, რომ არც პირდაპირი დიალოგია მაინც და მაინც დიდი პრობლემა იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ მზად ვართ ამ პირდაპირი დიალოგისთვის და ჩვენ საუბრობთ იმ თემებზე, რომელიც საქართველოსთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. თავარი პრობლემა, რაც თქვენ აღნიშნეთ, ამ შემთხვევაში იყო ეს, ჩვენ გავიგეთ პრაქტიკულად პოსტფაქტუმ ამის შესახებ, არანაირი კომუნიკაცია არ იყო არავისთან, არც საზოგადოებასთან, არც პოლიტიკურ წრეებთან, საერთოდ არავისთან, რაღაც სიურპრიზი იყო. ამაც ცხადია, რომ საკმაოდ სამართლიანი კრიტიკა ამ შეხვედრის მიმართ გამოიწვია. თუ ჩვენ მზადა ვართ რუსეთთან პირდაპირი დიალოგისთვის, კი ბატონო, კონდეს ეს პირდაპირი დიალოგიც. უბრალოდ მე მგონია, რომ საქართველოს დღეს არ არის იმ მდგომარეობაში, რომ აქტიურად აწარმოოს პირდაპირი დიალოგის ფორმატში რუსეთთან მოლაპარაკებები. ალბათ ისტორიის ამ ეტაპზე ჩვენთვის ჯობია, რომ ჩვენ პარტნიორებთან ერთად ვისდეთ რუსეთთან მოლაპარაკებების. დავით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენს მაყურებელს ვეტყვი, რომ დავით ბრაგოძე საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი.